იყიდება ეს უმშვენიერესი მანქანა Ford Explorer-ი, რომლის სახელიც ძლივს დავიმახსოვრე. 3 და 5 EcoBoost-ი ძრავით არის და ტყავის სალონით, აუდიო სისტემა აქვს Sony-ს და შეგვიძლია ეხლა დავათვალიეროთ შიგნიდან და ვნახოთ რა მდგომარეობაშია. ძრავში არის ზეთი და ფილტრი შეცვლილი, არც იკლებს არაფერი, არის იდეალურად გამართული, სუფთა, შეგვიძლია ვნახოთ კიდევაც. არანაირი პრობლემა არ აქვს მანქანას, არც ვიზუალურად და არც ძრავში, როგორც გითხარით. ეხლა კი შეგვიძლია ვნახოთ უდიდესი დისკები და საბურავები. ხელა არის ახალი ყველა საბურავი აბსოლუტურად. დისკები არის 9, 5, 10 და 5 J, 19-იანები. ოთხივე საბურავი არის უიდეალურესი და უკარგეს მდგომარეობაში, ყველა საბურავი არის შეცვლილი, კიდევ ერთხელ გეტყვით. ეხლა მე ჩუმად ჩავჯდები ისე რომ არ განახოთ როგორ ჯდები, იმიტომ რომ იმხელაა რომ ფიზიკურად <laughs> ლამაზად ვერ ვჯდები. ხო, ეხლა კი შეგვიძლია ვნახოთ როგორი სალონი აქვს. როგორც გითხარით, არის ტყავის სალონზე, აქვს Sony-ს აუდიო სისტემა, შეგვიძლია მოვაახლოვოთ და ვნახოთ და ასევე ეხდება ჭერი, რომელიც არის პანორამული. აქვს ასევე სიდენიების დამახსოვრება, ასევე აქვს ღილაკებზე პედლების კონტროლი, როგორც ხედავთ, შეგიძლიათ ესე აკონტროლოთ. ცოტა ბინძურია მაგისთვის ბოდიშით და აქვს ასევე საჭის კონტროლის ღილაკი. ეხა მოვახდენ თქვენს წინაშე საოცარ ფოკუსს და განახებთ თუ როგორ იხდება ეს სავარძელი აქედან. თუ როგორ იხდება კი არა, თუ როგორ იწევა ეს სავარძელი აქედან. <laughs> რა თქმა უნდა, რომ ეს დინამიკი არ მოყვება და მაგაზე არ მოგვწეროთ არავინ. უკან აქვს ორი სავარძელი, აქ კი არის სამ ადამიანზე გათვლილი სავარძლები. გვაქვს ასევე მონიტორი, რომ მოყვება ესეთი ყურსასმენები და ასევე პულტი ორივე მონიტორს. შეგიძლიათ თქვენ ბავშვებს ჩაურთოთ საბავშვო ფილმები, თქვენ კიდე მოусმინოთ როგორ ხმაზეც გინდა ისე მუსიკებს. თქვენი ბავშვი უკვე იქნება წყნარად და მშვიდად და თქვენც იმგზავრებთ კომფორტულად. აქვს 150 ვატიანი შესაერთებელი, რითაც შეგიძლიათ წყალი გააცხელოთ, როცა პიკნიკზე წახვალთ, დაისწოროთ თმები, დატენოთ კომპიუტერი და მგონი ძალიან ქალებზე წავედი, ამიტომ მამაკაცებს რო არ გეწყინოთ, შეგიძლიათ საპარსები წაიღოთ და თმა გაიპარსოთ ხოლმე, რა ვიცი. აქვს ასევე კლიმატ-კონტროლი და შეყვარებულს რო გაუბრაზებით და უკან რო გადმოხვალთ, შეგიძლიათ აკონტროლოთ უკანა სავარძლებიდანაც. შეგიძლიათ აუწიოთ, ჩაუწიოთ და აღარ მოგიწიოთ შეყვარებულისთვის თქმა მაგის. მაგის ღირსიც იქნება.